Snobeli kartolim zerre zuran panjit edis xzomri sagamo ambrola ushime dobrema mishe mukmedo bazide kartolim zerlo bashi gaz alukvat alzei saubres. Zaidit xznat vata bim zerlis nat armo be bidan rayxsenes zuran panjit edis xoro bizda shi mukmedo bise epizodebi. Imiz dramorom adrilo bruma xeli suplebam zuran panjit edis axelo biz biblioteka shi xornise bishat arab bazene bartva ardasa xzomri sagamo ambrola ushi panjit edis axelo biz tvershi daimarta mishe daxsenep zerlis talishule koalitsiya kartoli otsnebis prespikeri maya panjititsia. Ես սրտիտ და დარდით მეფოს ეს საღამო, მაგრამ სიამაყეთ იმიტომ რომ ბატონი გურამის მოგონებების შემომაქ გამომაქ სამშელროს. მეგონა რომ მეტი ხალხი შევიკრიბებობით, ეთყობა ხალხი შეკრულია ცოტა ხალხი, შეიძლება კარგათაც არის ინფორმირებული, რომ შეიძლება და აქ მოსვლა ბევრმა შეიძლება ეს არის ცოტა, მაგრამ აი ძირითადი მიზეზი ის არის, მე მგონი რომ ერიდებიან. წელს სამწუხაროდ გამომდინარე ჩემი პოლიტიკური აქტივობიდან და საერთოდ ჩემი ოჯახის პოლიტიკური აქტივობიდან აპრილში, როდესაც მე აქ ვიყავი და მინდოდა ბიბლიოთეკისთვის მეჩუქებინა წიგნები, შეიძლება იცით რომ არ შემიშვეს ბიბლიოთეკაში, ხოლო ეხლა როდესაც თხოვნით მიმართა ჩვენმა ოფისმა რომ მამაჩემის ხსოვნის საღამო გამართულიყო სწორედ ამ დღეებში, უარი უთხეს როგორც კულტურის სახლის დათმობაზე, ისე ბიბლიოთეკის.